მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ჯოხჯოხა და დავბრუნდი ისევ ახალი ვიდეოთი. დღეს გვაქვს FC Mobile-ში pack opening-ი. მაქვს როგორც ხედავთ 20,000 ჯემი, 20,266 უფრო კონკრეტულად და უკვე შეგვიძლია დავიწყოთ გახსნა, დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი, რომ რამე კაი დავარდეს. კაი, რითი დავიწყოთ? მოდი დავიწყოთ პირდაპირ აი ამ გენიალური პაკით. აქედან ეხლა ყველაზე მეტად მინდა ბესთი. კი ბატონო. ბესთი გვინდა ყველაზე მეტად და წავიდა. აბა პირველი ნუ ესეთი პაკი და აბა წავიდა ახლა. დაწერეთ კომენტარებში უცებ ვინ ამოვა აქედან. წავიდა. აბა ინგლისი დაწერეთ ხով? <gasps> არა! რა არა? მიდი. ოპა! 114-იანი. ხო არ ღადაობ? კიენი. კიანი თუ რავი, აზრი არ ვარ, როგორ იკითხება. აუ თავიდან დროგბა მეგონა, მაგრამ ესეც ძალიან მაგარია, რა თქმა უნდა. ხო არ ღადაობ, აი ესეთი დაწყება კარგია. აბა ვნახოთ ერთი. ვინ არის? აუ, CDM-ზე რა კაი ვიღაცა მყავს არადა. აქეთ ვერა ხო? კაი, აქ ჩავსვათ მაშინ. ოკეი. კაი, ამას, გაძლიერება არ შემილია? ვნახოთ აბა. ო, აგე თუ არ შემილია. და ეხა ამას ჩავსვამ, რა თქმა უნდა. იდეალურ, აი ესე პირველივე პაკიდან ისე 115 ოვერალზე გადავიდი. ხო არ ღადაობ რა, ოღონდ? კარგია, 115 ოვერალიც. მშვენიერი. აჰა, აი ესე დავიწყეთ. ახლა გავხსნათ, მოდი. 3000-იანი, ხო? კი ბატონო. აქაც იგივეები. აქედან მინდა, რა თქმა უნდა, ჯორჯ ბესთი. იქნება ძალიან მაგარი და ვინმე ლ ან ლმ. აი ესე შადეც არ იქნება ცუდი. რა ხდება ძმა? და აბა წავიდა. აბა აქაც დაწერეთ ვინ ამოვა ამ პაკიდან. წავიდა. ხო, ამოსვლის ეფექტი გაჩნდე? იეს. დავაი. ინგლისი? ვაიმე, არა! ლეგენდა დაეწერა კინგს ვაგდებდი. ოკეი. ჩარლბაი. ჩარლობა, ვიღაცა მოკლედ უცნაური პიროვნება დავაგდეთ. კაი. სხვა არაფერი არ გვაქვს საინტერესო. ეს რა არის? უფასო? ხო არ ღადაობ? 112-იანი უფასო. ძალიან მაგარია. ვა, ოპა, ვირჩევ ენდრიკი ტო. ბელინგემი, მოდი ენდრიკი ავიღოთ. რატომაც, გაძლიერებულია უკვე? მაშინ ბანძობა. ეს რა არის? ახლა არა ჯიგარო. ნუ კიდე იმის გახსნა მეზარება. ო, ეს რა არის? აუ, ეხა აღარ შემიძლია. ოკეი, ბანძობა. კაი, მე მგონი ისეთი არაფერი. ო, აუ, აქ ეს უფასოები ჩაკეტილი რატოა? აი, ვინმე ხო არ იცით, აი ეს უფასოები რანაირად უნდა გავხსნა ეს რა არის ბიჭო? აი ეს უფასო რაღაცები, როდის ეს რაღაც არ წერია, მაგრამ ვერ ვიგებ რა წერია. ნუ კაი. მოდი ეხლა ეგრევე. 7500-იანი. იმედია რომ ჯორჯ ბესტს დავაგდებ. აბა წავიდა. პირველი არაფერი რა თქმა უნდა და აბა წავედით. მიდი ინგლისი გთხოვ. ინგლისი! არა, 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 არა. ო, 112-იანი რატომაც არა? უფრო განძი მეგონა რომ იქნებოდა. ოკეი. აუ, ეხა მესამეს ვეღარ ხსნი? დაიცა. მე მგონი რომ ხსნი. კი ბატონო, 3000 ჯემს ავიღებ ეხა აქედან. მშვენიერი. და 5000, რა ჯანდაბა ხდება? და ეხა გავხსნათ ბოლო. რომელი გავხსნათ? მოდი, არ არის 107-დან 114-მდე რაღაცა ძალიან ბანძობაა მე მგონი. კაი. 108-დან 115-მდე გავრისკოთ? კაი, სხვა გზა არა. წავიდა. გთხოვ, ჯორჯ ბესტი. ამოსვლის ეფექტი მაინც იყოს და ანუ უკვე კაი ვიღაცაა. ოპა, აბა რა! აბა რა! აბა რა, ინგლისი? ოპა! ლმ ძალიან მჭირდება. გთხოვ 113-იანი. 111-იანი, ოკეი, მე მგონი მაწყობს. კიდე შემილია. დავაი, მიდი. ბარემ. მიდი ჯორჯ ბესტი, გთხოვ. ოკეი, კაი. მოკლედ, ძალიან კარგი ოპენინგი გამაგვივიდა. ხო, ლმ-ზე მყავს აი ეს ტიპი 112-იანი და სად არის ის რო დავაგდე? ოუ, ეს შემოვიყვანოთ. ო, დაგვაკლდა? კაი, ეგ არაფერი. ესეც შემოვიყვანოთ. კიდე კაი, მთელ 113-ზე არ შემოვიყვანოთ. კაი. რომელი გავაძლიეროთ პირველ რიგში? მოდი ეს. თუ არ შემილია, არ შემილია. რომელი გავაძლიერო და საერთოდ არ შემილია არც ერთს გაძლიერება. აქედან კაი რაღაცების აღება შემილია, მაგრამ აქ რა ხდება? ო, აი გასაძლიერებლები. ავიღებ ამებს დაგიბრუნდები. ავიღე ის გასაძლიერებლები, მაგრამ ვერ ვაძლიერებ მაინც ვერავის, იმიტომ რომ ძალიან ცოტა მაქვს. ხო და ეხა მოდი ესე ვქნათ, რომ დავბრუნდეთ ისევ 115 ოვერალზე. და მერე ამებს გავაძლიერებ, აი ამ ორს, ამ მცველს და ლმ-ს. და ბევრად უფრო მაგარი გუნდი იქნება. მოკლედ, დღეს ყველაზე მაგარი დავაგდეთ. აი ეს კენი და დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და ნახვამდის.